Transgenderma Kalema, Thomas Elis Barashuris in Amdek Chueneva Misses, Mati Informatsit, Kuchashit Gomis Dros, Erterti Automobilidan Estroles Tum Sarat, Bissiera Ridan Mohtagasrola, Vera Concradeben, Legobut Temisarumat Gelebigan Martavendrum, Aman Bishemdek, Automobiles Ukangarden, Damatim Kitsebit Mankanas Darlebis Tavshe Sapris, Mepatrone, Thomas Elis Barashuli Martavda, Transgederi Kalebis Informatsit, Elis Barashulma, Erter Transgeder Sit, where Shaurats of Amirena. Incident is Shemdek, Mat Polizizgang of Lebashi Chuenebat Misses, Formula. Ალების გასარკვევა თამას ელის ბარაშვილსაც დაუკავშირდა. Ის ტრანსგენდერი ქალების ამბრალდებას კატეგორიულად უარყოფს და ამბობს, რომ თავდაპირველად სიტყვიერი შეურაცხყოფა მისი მისამართით ისმოდა. Ელის ბარაშვილი საგამოძიებო უწყებაში დაკითხვაზე უკვე იმყოფებოდა. Ასევე დაიკითხნენ მანქანაში ინციდენტის დროს მყოფი მისი არასრულწლოვანი შვილებიც. Გამოძიება ამ საქმეზე 151 მუხლით მიმდინარეობს, რაც მუქარას გულისხმობს. Transgender Kalta Tavshak was at Kilas, Kacher Automobili, Bromels in Tutaswervitsanit, the Automobil Sukana Salonidan, Yeragitan Israelis, Nuarvitsira Yeragi, Rokori, Omagram, Zalian Garshirta, S. Movlenebi, a set it up the Smebi, Zalian Sudia, Rodset Shemdek Trent Amovet, Etagnishul Automobils, Medachemiram, the name Megobari, Armocheros, Azeravitsanit, Tamagit Murtitro, Isiko, Tash Sapris, Zagle. Ставши сапрес автомобил. Да როდესაც უშუალოდ უკვე კარგად წამოვეწია, შევამჩნიე საჭესთან ბატონი თამაზე. გულმკერდის არეში მომხვდა და ვიგრძენი ხმაც გავიგე, მაგრამ რა იყო ნამდვილად არ ვიცი, მე ვერ ვეკეთ რაღაცებში. Პოლიცია ჩავაყენეთ საქმის კურსში რა მოხდა და შემდეგ რა იქნება არ ვიცი. Აი ხა დაწერეს გოგოებმა იჩივლეს, უნდათ რომ აშენონ ქვეყანა და კანონმორჩილად მოვიდნენ და დაწერეს საჩივარი, სახელი და გვარი თქვეს, თავდამსხმელის ასე შემდეგ. Ამას გაწელავენ გამოძიებული არ იქნება, დაშჯილი არ იქნება, დაუსჯელობის სინდრომი არის, იციან რომ გაუვათ. Ტიპი მოდიოდა წააჩერა მანქანა, შვილმა თუ არ ვიცით, მის შვილმა თუ ვიღაცა უკან დაშჯდანმა, აი უბრალოდ გაერთო, ამოიღო იარაღი ესროლა. Ეს იყო მორიგი ტრანსფობიური გამოხტომა, რომელიც ძალიან ხშირია და ჩემდა სამწუხაროდ მინდა ვთქვა ძალიან მძიმე ფაქტი, რომ ტრანსგენდერი მეგობრები, რომლებთანაც უკვე რამდენიმე წელია მეგობრობ, სულ ნაკლები რჩებიან, იმიტომ რომ გაიქცნენ ქვეყნიდან და ეს არიან გოგოები რომლებსაც უნდათ სოციუმში ცხოვრება და დადიან სხვა აქციებზე, ცდილობენ იმუშაონ ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი ქვეყანა არ გუებს და დევნის მათ. იქითკენ სამი ზრდვიანი ადამიანი იყო, ნუ მე ქალები მეგონა, რომ ჩავიარე ხო, მივესანე გამარჯვებას გოგოებო და უნდა მეკითხა, რომ ზაღები ხო არ შეგიშლებიათ. Და რო ვთქარი გამარჯვებას გოგოებო მეკითხი ხო? Სადი შენი მეზარლე დედაა, ესე მითხრა ერთ-ერთმა. Და მითხრა ესე იგი მამაკაცი ხმაზე, ბოხმაზე რაღაც. Მე რო დავდივარ ესე იგი დავლებს ვაბორებ. Ხინა დამყავს შენი პატარა ბავშვები 10 წლის და 12 წლის. ბიჭმა რო ეს გინება რომ დაიგოს, სათამაშო პასტაზის პისტოლეტი ეჭირა ხელში. Ხო და ის მიუშვირა და ის გაუტკაცონა მოკლეს. Ამაზე დაემართათ ესე იგი პანიკა, ბავშვებს ესე იგი ფეხსაცმელი და მე გავაგზავნე და შევხედე რა არის ადეკვატურები, გავაგზავნე ძა.